ამ თემასთან დაკავშირებით სასაუბროდ მინდა მოვიწვიო სტუდიაში პარლამენტის თავმჯდომარე ბადონი არჩილ თალაკვაძე და პრემიერ-მინისტრის მრჩეველი სოზარ სუბარი. უბრძანდით. ბადონ არჩილ, დარწმუნებული ვარ, რომ აუდიტორიის უმრავლესობას გაუკვირდება, თუ კი გაიგებს, რომ თქვენი პირველი ბაზისური განათლება, ანუ ბაზისური განათლება მიიღეთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში. დიახ. მეორე გაკვირვება არის ის, რომ პარლამენტის თავმჯდომარე მოვიდა სასაუბროდ ელიმინაციის პროექტთან დაკავშირებით. აქედან კითხვა, რა კავშირი გაქვთ ამ პროექტთან დაკავშირებით და საერთოდ აი როგორ დაიწყო ეს ამბავი, როდესაც პირველად ბატონ სოზარ სუბართან ერთად ცდილობდით დანერგოს და განახორციელოთ კიდეს პენიტენციურ სისტემაში, ხო? თუ შეიძლება აი ამასთან დაკავშირებით მოგიყვეთ. საღამოშილობისა, მოგესალმებით, მივესალმები საზოგადოებას, აკვხედავ ადამიანებს, რომელთაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ და დიდი წვლილი მიუძღვით საქართველოს ჯანდაცვის სექტორის განვითარებაში, ადამიანის უფლებების დაცვაში. მივესალმები ახალგაზრდებს. რეალურად მე დღეს აქ მოვედი, იმიტომ რომ ვისაუბრო საქართველოს უახლეს ისტორიაში ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ პროექტზე, რომელიც არის ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა და საქართველოს ისტორიაში მინდა გითხრათ, რომ არ ყოფილა არც ერთი ჯანდაცვითი პროექტი ან პროგრამა, რომელსაც გადაურჩენია ამდენი ადამიანის სიცოცხლე, რამდენი ცეჰეპატიტის პროგრამამ ექიმებმა, ექთნებმა, ეპიდემიოლოგებმა შეძლეს, ვინც არიან ამ პროგრამაში ჩართულები. საუბარია უკვე 60,000-ზე მეტ პაციენტზე და რომ არა ცეჰეპატიტის პროგრამა და ეს სასიცოცხლოდ აუცილებელი მკურნალობა, პრაქტიკულად ეს ადამიანები განწირულები იქნებოდნენ. სწორედ ამ ადამიანების გადარჩენა შევძელით ჩვენ ყველამ ერთად. ცეჰეპატიტის პროგრამა მომზადდა და დაიწყო ჩვენი ხელისუფლების პირობებში, პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებით, ექიმებთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან, ჩვენს პარტნიორებთან, ამერიკის მთავრობასთან და კომპანია გილეათთან ერთად ჩვენ შევძელით, რომ ეს ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროგრამა შეგვემუშავებინა და განგვეხორციელებინა. როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ამ პროგრამას. ეს დაიწყო პირველ რიგში, მას ჰქონდა ძალიან მყარი საფუძველი ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური სამსახური, ექიმების, ინფექციონისტების გამოცდილება და ის სამედიცინო ინფრასტრუქტურა, რომელსაც ჩვენი ჯანდაცვა და ჩვენი ჯანდაცვის ყველაზე გამოჩენილი წარმომადგენლები წლების განმავლობაში აშენებდნენ. გულისხმობ ექიმებს, აქ არის ბატონი თენგიზ ცერცვაძე, აქ არის ბატონი ამირან გამყრელიძე, ვინც ჯანდაცვის სექტორში წლების განმავლობაში საქმიანობდნენ, ეპიდემიოლოგიის სფეროში, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაში, ბატონი ამირანი, და მათ კარგად იციან თუ რა იყო ერთ-ერთი საფუძველი ამ პროგრამის დაწყების. მაგრამ უდავოა ის, რომ ამ ადამიანების, ექიმების შრომამ, წლების განმავლობაში ჩატარებულმა კვლევებმა, მკურნალობის ახალი მეთოდების გაცნობამ, საერთაშორისო კონფერენციებში მონაწილეობამ განაპირობა ის, რომ საქართველო რეალურად იყო იმ თამამი ინიციატივისთვის და ამბიციური გეგმისთვის მზად უკვე 2014-15 წლებში, რომელიც ჩვენ დავიწყეთ. კერძოდ, რა იყო ერთ-ერთი მთავარი მოტივატორი და ინიციატივა, რატომაც ჩვენ ეს პროგრამა განვიხილეთ სამთავრობო დონეზე და გადავწყვიტეთ, მივიღეთ გადაწყვეტილება მის დასაწყებად? ეს იყო ადამიანის უფლებების და კონკრეტული ადამიანების ტრაგედია. მე კონკრეტულ გვარებს გეტყვით. ესენი იყვნენ ღავთაძე, მინდაძე, პოღოსიანი და ჯელაძე. ეს ადამიანები სხვადასხვა დროს წინა ხელისუფლების პირობებში იმყოფებოდნენ პატიმრობაში და იმის გამო, რომ მათ პენიტენციურ სისტემაში არ უტარებდნენ პერიოდულ კვლევებს, რომ შეემოწმებინათ თავისი
ჯანმრთელობის მდგომარეობა და რა თქმა უნდა არც მკურნალობას არ უტარებდნენ, ისინი იძულებული გახდნენ რომ მიემართათ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოსთვის, სტრასბურგის სასამართლოსთვის და ეს არის ცნობილი საქმეები ღავთაძე საქართველოს წინააღმდეგ, მინდაძე საქართველოს წინააღმდეგ, პოღოსიანი საქართველოს წინააღმდეგ და ჯელაძე საქართველოს წინააღმდეგ. რეალურად საკმაოდ ცუდა ჯღერს, როდესაც შენი ქვეყნის წინააღმდეგ სტრასბურგის სასამართლოში საჩივარი შეგაქვს, მაგრამ რეალურად სიმართლე ის არის, რომ ეს იყო არა თავისი ქვეყნის, არამედ კონკრეტულად ხელისუფლების და იმ ხელისუფლების წარმომადგენელთა წინააღმდეგ შეტანილი საჩივრები, რომლებიც უხეშად არღვევდნენ მაშინ ადამიანის უფლებებს. წინა სისტემის. რა მოხდა? მოხდა ის, რომ ამ ადამიანების დაპატიმრების შემდეგ მათ გამოკვლევების დროს მიიღეს ინფორმაცია ცეჰეპატიტით ინფიცირების შესახებ და მათ ითხოვეს კურნალობა, იმიტომ რომ ცოდნენ, რომ კურნალობის გარეშე ისინი იყვნენ განწირულნი, მით უმეტეს იმ პენიტენციურ სისტემაში, რაც მაშინ არსებობდა. მათ იდავეს სტრასბურგის სასამართლოში და მოიგეს ეს დავები. და სტრასბურგის სასამართლომ მაშინ თქვა, რომ სახელმწიფომ არამხოლოდ უნდა უკურნალოს ამ კონკრეტულ ადამიანებს, არამედ უნდა გადადგას სისტემური ნაბიჯები, რომ ცეჰეპატიტის პრობლემა და მკურნალობის საკითხი მოგვარდეს პენიტენციურ სისტემაში. სახელმწიფომ, მაშინდელმა ხელისუფლებამ წაიკითხა ეს გადაწყვეტილებები სტრასბურგის და მიიღო ძალიან ორიგინალური გადაწყვეტილება, აკრძალა დიაგნოსტიკა ციხეებში და პენიტენციურ სისტემაში და ამით მარტივად მოაგვარა პრობლემა თავისთვის. და ამის თუ არ ეცოდინებოდათ ადამიანებს თავისი დიაგნოზი, რა თქმა უნდა, ისინი ვერც კურნალობას მოითხოვდნენ, ვერც სტრასბურგში იჩივლებდნენ და ვერც თავის უფლებებზე უფლებების დასაცავად. ანუ სტრასბურგის განაჩენის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის მთავრობა იღებს გადაწყვეტილებას და სპობს პრაქტიკულად დიაგნოსტიკის საშუალებებს პენიტენციურ სისტემაში. ეს არის პასუხი? ეს არის პასუხი, ვინაიდან სტრასბურგმა, როდესაც 4 შემთხვევაში უკვე დაავალა სახელმწიფოს კურნალობა და ზომების მიღება, თქვენ წარმოიდგინეთ, ეს იყო პრეცედენტული გადაწყვეტილებები, რომელსაც კიდევ არაერთი პატიმარი და მე პირდაპირ გეტყვით. 80-მდე საჩივარი იყო გარდა ამ 4 საქმისა შეტანილი. რა ბედიეცია კონკრეტულად აი ამ 4 ადამიანს? ეხლა ძალიან საინტერესოა, ერთის მხრივ მათ შეზღუდეს დიაგნოსტიკა პენიტენციურ სისტემაში, რაც უდაოდ იყო ძალიან ძიმე გადაწყვეტილება ადამიანის უფლების თვალსაზრისით, მაგრამ მეორე მხრივ რაც გააკეთეს, აი მაგალითად ერთ-ერთი კონკრეტული პატიმარი გაათავისუფლეს პატიმრობიდან და სტრასბურგის სასამართლოს მისწერეს პასუხი, რომ გვესმის და რა თქმა უნდა ვითვალისწინებთ თქვენს გადაწყვეტილებას, მაგრამ ეს ადამიანი პატიმრობაში აღარ არის და ვეღარ უკურნალებთო. ამის შემდეგ ინფიცირებული პაციენტი, რომელიც გამოვიდა პენიტენციური სისტემიდან და აი ამის გამო გათავისუფლდა პრაქტიკულად, გარეთ უკვე აგრძელებს ბრძოლას, რომ მოიპოვოს კურნალობა. ეს ის დროა, როდესაც კურნალობა ძალიან ძვირიჯდება და ეს ის დროა, როდესაც მთელ საქართველოში წელიწადში მხოლოდ 300 ადამიანი დაახლოებით ახერხებდა კურნალობას. ეს ხალხი ღირებულება შეადგენდა, მე მგონი 50000 დოლარს. ეს ხალხი იღებდა სესხებს, ყიდნენ სახლებს, ყიდნენ ძვირფასეულობას, იღებდნენ ვალებს და ამითი ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ გადარჩენილიყვნენ როგორმე მაშინ. ანუ თავისი ხარჯები ძირი ღირდა ეს კურნალობა. ეს ხალხი ახერხებდა. თავისი ხარჯებით კურნალობდნენ, ექიმები, ინფექციონისტები მათ ეხმარებოდნენ, ინტენსიური კონსულტაციები იყო საზღვარგარეთ და კვლევებიც საკმაოდ ძვირი ღირდა. ასე რომ აი ეს კონკრეტული ადამიანი, ვინც გაათავისუფლეს მხოლოდ იმის გამო, რომ მისთვის არ ემკურნალათ პატიმრობაში, ეს ადამიანი სამწუხაროდ გარდაიცვალა ისე თავისუფლებაზე, თუ ამას თავისუფლება ერქვა, ისე გარდაიცვალა, რომ ეს კურნალობა სამწუხაროდ ვერ იყო. კი ბატონო, აი ეს იყო რის გამოც ბატონის ოზარ სუბარის მინისტრობის დროს ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, ექიმებთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან და ჩვენს პარტნიორებთან ერთად დავიწყეთ მუშაობა ახალ პროგრამაზე, ცეჰეპატიტის პროგრამაზე, ძალიან მოკლე დროში. ეს პროგრამა უკვე წარმოადგენთ მთავრობის ხდომაზე, სადაც პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა მიიღო
გადაწყვეტილება ამ პროგრამის დაწყებასთან დაკავშირებით. მაშინ ბატონი დავით სერგენკო გახდათ მინისტრი და უკვე შემდეგ ისტორიას და შემდეგ ლიდერობას ამაზე იღებს ჯანდაცვის სამინისტრო და კონკრეტულად ჩვენ აუცილებლად დავეხაურებით ამ პროცესს ჩვენ სტუმარს. მაგრამ აი ბატონო სოზა, თქვენ ჩაიბარეთ პენიტენციური სისტემა უმძიმეს ვითარებაში და თქვენგან მაინტერესებს აი რა ვითარებაში ჩაიბარეთ ეს სისტემა. სიკვდილიანობის სტატისტიკა, დაავადებულები C ჰეპატიტით მათ შორის, თუ ფლობთ ამ ინფორმაციას? მოგესალმებით კიდე ერთხელ, მოგესალმებით თქვენს პატივცემულ სტუმრებს, საზოგადოებას და აი ბატონ მარჩილმა, რო თქვა ამ პატიმრის საქმე არის კლასიკური გამოხატულება ნაციონალური მოძრაობის ცინიზმისა და ცინიკური დამოკიდებულების მთელი საზოგადოების მიმართ. კაცმა მოიგო სტრასბურგის სასამართლო, დაავალეს ჩვენ სახელმწიფოს რომ გვემკურნალა და ეს კაცი გაუშვეს და იმათ მისწეროს, რომ ეგეთი პატიმარი არ არსებობს. არ არის ადამიანი, არის პრობლემა სტალინის. ადამიანი დიახ, გარდაიცვალა. ამაში აი უბრალოდ მეორე ცინიზმის წვერვალი აიკრძალა. საერთოდ შემოწმება C ჰეპატიტზე. ადამიანს რო ზუსტად ცოდნოდა რომ მას C ჰეპატიტი აქვს და ეს არის პატიმარი, ის ვერ წავიდოდა სტრასბურგში, იმიტომ რომ ამის საბუთი იმას ვერ ეკნებოდა, ვერანაირად. ეს ხო აკრძალული და აი ამ პერიოდში გავიმარჯვეთ და უბრალოდ სისტემა ჩავიბარეთ 20000-ზე მეტი პატიმარი, აბსოლუტური უმრავლესობა ნაწამები, წამებისგან ბევრს ფსიქიკური პრობლემები, აბსოლუტური უმრავლესობა გარკვეულ წამლების მოქმედების ქვეშ, იმიტომ რომ აი წამებისგან ისეყვნენ დაზიანებულები, რომ მართვა შეუძლებელი იყო და ამიტომ აძლევდნენ უზომო რაოდენობით აი ესე დამამშვიდებელ წამლებს. ყველა მათგანი არის მოლოდინში, რომ ვითარება შეიცვალა და როდის გავლენ გარეთ და საშინელი ინფრასტრუქტურა, აი არარსებული დანგრეული ინფრასტრუქტურა და აი ამ ძიმე ვითარებაში ჩავიბარეთ ეს სისტემა. უბრალოდ ერთ სიტყვით, რომ ყოველ 10000 პატიმარზე საშუალო სიკვდილიანობა იყო 65-ის 70-ი, 72 იყო ყველაზე მეტი წელს ეყოლა წელს სიკვდილი იყო ყოველ 10000 პატიმარზე. საშუალო ევროპული მაჩვენებელი ამისი არის დაახლოებით 20-ის ფარგლებში, არის ქვეყნები სადაც 30-ია, არის ქვეყნები სადაც დღევანდელი მაჩვენებელი პირველივე წელს ჩვენ ჩამოვიყვანეთ 20-ზე და აი შარშანდელი ხალბატონეთ თეატრულიკას უსმენდი წეგან არის 16, ანუ ზუსტად იმ ფარგლებში. ევროპული სტანდარტი. სხვა დაავადებებზეც რო ვთქვა, ხა ფსიქიკურზე მოგახსენეთ. აი სხვათა შორის რატომ C ჰეპატიტი და არა სხვა ქრონიკული დაავადებები? არა, მხოლოდ ეს არ ყოფილა სხვა დაავადებებს, უბრალოდ ყოველწლიურად იყო დაახლოებით 2000 ტუბერკულოზის ახალი შემთხვევა და ამ 2000-დან ძალიან ბევრი იყო ქრონიკული ტუბერკულოზი, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში განკურნებას არ ექვემდებარება და საქართველოსა და რუსეთის ციხეებიდან გამოსული ადამიანები იყვნენ ამ ქრონიკული ტუბერკულოზის ერთ-ერთი მთავარი გამავრცელებლები ევროპაში, როცა ისინი შემდეგ ევროპაში მიდიოდნენ, იმდენად გლობალურ საფრთხეს ვქმნიდით და ანუ ევროპისთვისაც კი იქმნიდა საფრთხეს. ანუ ერთ-ერთი კერა რუსეთთან ერთად იყო საქართველოსთან. პირველ წელს 2000-დან 60-მდე ჩამოვიდა აი ეს ტუბერკულოზით დაავადებული პატიმრების რაოდენობა და ეს მოახერხეთ მართლა პირველივე წელს, ისევე როგორც სუიციდების რაოდენობა პირველივე წელს, როგორც კი სუიციდის პროგრამა ავამოქმედეთ დაახლოებით 10-მდე იყო წელიწადში, ჩამოვიყვანეთ ერთი მაქსიმუმ. და მე არ ვიცი თუ ესეთი მძიმე ვითარება ტუბერკულოზის შემთხვევაში იყო, უბრალოდ მე მიკვირს, მე არავარ ექიმი, მაგრამ ვიცი რომ არსებობს ძალზე ეფექტიანი რა დოცის პროგრამა ტუბერკულოზის საწინააღმდეგო. ანუ C ჰეპატიტისგან განსხვავებით იქ არსებობდა პრეპარატები, არსებობს კურსი სამკურნალო პრობირებული ეფექტიანი და რატომ არ იყენებდა ამას? კარგი, გასაგები რომ C ჰეპატიტის კურნალობა იყო ძვირი. მაგალითად და ნაკლებად აინტერესებს როცა ადამიანს რომელმაც ზუსტად იცის რომ მას ჭირს ტუბერკულოზი და ამ ადამიანს სვამენ საკანში სადაც 20000 პატიმარია, ზოგადად 20 პატიმარია, 30 პატიმარია, იქ კურნალობა კი არა ლამის შეგნებულ გავრცელებას წამება ეს პრაქტიკულად და პატიმრების მუდმივი შიშის ქვეშ ყოლა, რომ ციხეში არ უნდა მოხვდეთ, თორემ ციხეში თუ მოხვდები, იქიდან ცოცხალი ვერ გამოხვალან, ჯანმრთელი ვერ გამოხვალ. აი ეგ იყო ჩეულებრივი პოლიტიკის ნაწილი და პირველივე წელს ჩამოვიყვანეთ 60-ზე და საავადმყოფო, რომელიც ჩვენ გავხსენით და მართლა უზარმაზარი ძალისხმევა ჩავდეთ, რომ ის საავადმყოფო ყოფილიყო წარმატებული,
დღეს უბრალოდ ნახევრად კი არა, ერთი მეოთხე დიდას არ არის ლატვირთული, იმიტომ რომ უკვე აღარ არის მადლობა აღარ სამი საჭიროება. და აი პირველივე დღეებში არჩილი მოდის ჩემთან და მეუბნება რომ როცა სახო დამცველი ვიყავი ბატონი არჩილი ჩემთან მუშაობდა და მაშინ რასაც ხელისუფლების გამთხოვდით, ეხლა გვაქვს შანსი რომ აი ეს პროგრამა განვახორციელოთ, მივედით ბატონ დავით სერგენკოსთან და დიდხანს ვიმსჯელეთ როგორ დავიწყოთ. და ნუ ცხადი იყო რა ხა საქართველოში ამ პროგრამის აწყება იქნებოდა ძალიან რთული და ბატონმა დავითმა გვითხრა რომ დავიწყოთ ციხეებში სრული უფასო მკურნალობა ყველა პატიმრის და რასაც შეუძლებთ ქვეყანაში გავაკეთოთ აი ეს პროგრამაზე მუშაობა დავიწყეთ. იქვე შევხვდით არასამთავრობო სექტორს, რომლებიც ამ სფეროში აქტიურობდნენ და უბრალოდ არ იჯერებდნენ რომ ამაზე ხელისუფლება იქით სწოვდა დახმარებას და არა თვითონ იყვნენ ხვეწლის მდგომარეობაში. რაღაც პერიოდი დაუჭირდა 2-3 თვე ალბათ პროგრამა დაიწერა და წარმოადგენდეთ მთავრობაზე. არჩილი წავიყვანენ, მაშინ მოადგილე იყო ჯანდაცვას კურირებდა და პროგრამა წარადგინა და ბატონმა ბიძინამ დაიწყო კითხვების დასმა და ეს არის 2013 წელი. 2013 წელს აი პირველი თვეებია რა, ახლა მართლა ახალი ხელისუფლება ვართ და უბრალოდ გაოცებული ვიყავ იმდენად ღრმად იცოდა თითოეული ნიუანსი ამ პროგრამის და როცა უთხარით რომ ამითი ჩვენ მივაღწევთ იმას რომ ციხეში პატიმრების კურნალობა იყოს აბსოლუტურად უფასო და ყველა გამკურნოთ და სამოქალაქო სექტორში მნიშვნელოვან ფასის კდებას მივაწიოთ, მაპატი ერთ-ერთი დამავიწყდა ხო? აი ამ კლევის წინასწარ იმ რამდენიმე თვიანი კლევის ნაწილი იყო პატიმრების სრული გამოკვლევა. ყველა პატიმარი გამოიკვლეთ აბსოლუტურად და წარმოუდგენელი, აი კატასტროფული თავზარდამცემი შედეგი იყო. 59.5% იყო დაავადებული. დაახლოებით კი არა, ზუსტად და ყოველი მეორე, განსაკუთრებით მაღალი იყო ქალთა დაწესებულებაში, სადაც 60%-ამდე აღწევდა დაავადებულთა რაოდენობა. აი ამ მონაცემებით შევედით. ერთი ცინიკური კითხვა მაქვს, რატომ არ გამოაქვეყნეთ აი ეს საგანგაშო სტატისტიკა? ეს გამოქვეყნებული არის ბუნებრივია. გამოქვეყნებული 2013 წელს. უბრალოდ როგორც ხდება ამ პროგრამას, როგორც ერთ-ერთ თავარ წარმატებას გამოუჩნდნენ ისეთი ოპონენტები, ვისაც ეს გახდა. უბრალოდ ეს ძალიან საინტერესოა ეს პოლიტიკური კითხვაც არის და მე აუცილებლად დაგიბრუნდები დისკომფორტი ამ კითხვით. რადგან ჩვენ სრული კონტრასტი შევქმენით რეალურად იმასთან შედარებით, რაც იყო და ამ პროგრამის დაწყებით საქართველო გახდა ცეჰეპატიტთან ბრძოლაში გლობალური ლიდერი. მშრალი ფაქტები რო ვთქვათ, უბრალოდ დღეისათვის 1.7 მილიონ მეტი ჩვენი თანამოქალაქე არის გამოკვლეული, აქედან 92.000 ადამიანი, ვისაც მკურნალობა სჭირდება, არის უკვე იდენტიფიცირებული, აქედან 65.000-მა გაიარა მკურნალობა, მათმა 98.7%-მა მიაღწია წარმატებას, ანუ სრულად განიკურნა ცეჰეპატიტისგან. და რაც მთავარია ამ პროგრამით სარგებლობენ აფხაზეთში მცხოვრები ადამიანებიც, რაც არის უმნიშვნელოვანესი მათთვისაც, ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ სამაჩაბლოს მოსახლეობა ყველა სარგებლობს ოკუპირებული ტერიტორიებიდან, ადამიანებს აქვთ საშუალება რომ იმკურნალონ მათთვის აუცილებელი სასიცოცხლო მკურნალობით. და ამ პროგრამის ეკონომიკური ეფექტიც, რა თქმა უნდა, უპირველესი არის ადამიანების სიცოცხლე, რაც შეუფასებელია, და ადამიანები არის ჩვენი ქვეყნის ყველაზე მთავარი ღირებულება, ძლიერი მხარე და კაპიტალი. მაგრამ ეკონომიკური ეფექტიც არის ის, რომ 92.000 მოქალაქისთვის, ჩვენ რომ გვემკურნალა, საქართველოს რომ ემკურნალა, ამას დასჭირდებოდა დაახლოებით 5.7 მილიარდი დოლარი, რაც პრაქტიკულად საქართველოს ერთი წლის ბიუჯეტზე მეტია. და ეს შევძელით ჩვენ იმით, რომ საქართველოს პირველმა ყველაზე სწორ დროს გააკეთა აქცენტი ადამიანის უფლებებზე, გააკეთა აქცენტი ცეჰეპატიტთან ბრძოლაზე, მის ელიმინაციაზე, და ჩვენ გავხდით ის ქვეყანა, ვისაც ზუსტად ამერიკის მთავრობამ და კომპანია გილეადმა პირველმა გამოუცხადა ნდობა და ამაზე საუბარი ჩვენ დაგიბრუნდებით, რა თქმა უნდა. ისტორიას პატარას დავასრულებს, რომ რამდენიმე წინადადება დამჩადა მთავრობაზე, როცა წარმოადგენდნენ არჩილთან ერთად ეს პროგრამა, ბატონმა ბიძინამ დაიწყო კითხვების დასმა და იმდენად ღრმად იცოდა აი პრობლემის ნიუანსები, რომ გაოცებული ვიყავი და ბოლო კითხვა იყო, რომ ბატონმა თენგიზ ცერცვაძემ თუ იცის ამ პროგრამის შესახებ. ჩვენ ვთქვით ერთ-ერთი ავტორი ამ ყველაფრის, აცაგდებს ის არის ჩართული ამაში და მაშინ ზუსტად ერთ კვირას გაძლევთ ეხლაო, იმიტომ რომ
წადით და ერთ კვირაში მოდით როგორ უმკურნალოდ მთელ ქვეყანას, როგორ გავავრცელოთ ის რაც ხდება ციხეებში მთელ ქვეყანაზე და ბატონ დავით სერგენკოსთან ერთად უკვე დავიწყეთ მუშაობა ამ მართლაც პრობლემაზე, რომელთა შეჭიდება ჩვენ წარმოუდგენლად გვეჩვენებოდა და ის ხო უშუალოდ პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილს გადაწყვეტილება. კარგი, დაგიბრუნდებით ბატონებო, ბატონ დავით. გარდა უბრალოდ იმაზე რა მემკვიდრეობა მიიღეთ 2012 წლიდან მოყოლებული და ამიტომ მე მინდა და იმაზეც ისაუბრეთ რა წარმატებებს მიაღწიეთ 2012 წლის შემდეგ დღემდე. ამიტომ მე მინდა სარეჟისორო ჯგუფს ვთხოვო კიდევ ერთხელ გვაჩვენოს გრაფიკული მონაცემები, სწორედ ის გრაფიკა რომელიც პირველად წარმოადგინა წარმატებებთან დაკავშირებით ამ ელინაციის პროგრამასთან პროგრამის შესახებ. ინფიცირებული 150000 მოქალაქე და გასაგები 65000 განიკურნა. კარგით, ბატონო დავით, გარდა იმისა, რომ თქვენ იყავით ერთ-ერთი აქტიური მონაწილე ამ პროექტისა, ბატონებთან ერთად ხო? თქვენ მოგიწიათ ამ პროექტის იმპლემენტაცია. ხა ვიცით, ვისაც პროექტების განხორციელების გამოცდილება, პროექტის განხორციელება ბევრად უფრო რთულია, ვიდრე პროექტის კონსტრუირო, თუმცა ისიც ამნიშნელოვანია. თქვენ ჩაიბარეთ ჯანდაცვის სისტემა იმ დროს, როდესაც ჩემი აზრი ჯანდაცვის სისტემა საქართველოში არ არსებობდა. იყო ფიქცია. მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა საქართველოში არ ხდებოდა. ნუ ჩემი სუბიექტური მოსაზრებაა. როდესაც იხსენებთ, როგორც დაიწყეთ, რა იყო, გძნობდი თუ არა, რომ რაღაც ისტორიული მისიაც გაკისრიათ ამასთან ერთად, ვინაიდან ეს პროექტი როგორც ჩემთვის არის ცნობილი, როგორც ვიგებ ბატონებისგან, არის უნიკალური, არის უპრეცედენტო და მასშტაბებზე და ამ პროექტის მიმდინარეობაზე რომ მოგვიყვეთ. 2013 წელი მართლაც უკიდურესად დინამიური იყო აი ამ თემასთან, ჰეპატიტთან მიმართებაში. ამიტომ მე აი ორ სამ მომენტს გავუსვამდი ხას, ვასნობიერებდი თუ არა მაშინ ამ დინამიზმს და ამ კომპლექსურობას. ვერა, ცალსახად ვერა, როდესაც გაზაფხულზე ჩემმა კოლეგებმა სოზარმა და არჩილმა დაიწყეს ამ პროექტის დამუშავება, მე მართალი გითხრათ, თლათ ოპტიმისტურად ვერ უყურებდი ამას, თუმცა ძალიან მალე მოგცა შედეგი. ერთგვარი აი რაღაც მწარე ხუმრობა ქონდა, რომ აი იმდენად ჭირდება ქვეყანას ეს პროგრამა, რომ მხოლოდ საჯელ აღსრულებაში თუ გავაკეთებთ, ადამიანებმა სპეციალურად არ მოინდომონ საჯელის მიღება იმისათვის, რომ პრივილეგირებულ მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა პატიმარი. დიახ, თუმცა ამ პროგრამამ კონსოლიდირებულმა შეშლიდო მაშინდელ მედიკამენტზე ჩვენ საშუალება მოგცა, რომ 60%-ით ჩამოგვეწია ფასი მთლიანად მოსახლეობისთვის, თუმცა ესეც ძალიან დიდი თანხა იყო. მოვლენები შემდეგნაირად ვითარდება, რომ უკვე ზაფხულში ჩვენ ვიღებთ პრემიერ-მინისტრისგან დავალებას, როგორც სოზარმა თქვა, რომ ეს უნდა გავრცელდეს, ეს პრობლემა უნდა მოგვარდეს მთელი ქვეყნის მასშტაბით. მაშინ ჩემთვის ძალიან რთული წარმოსადგენი იყო ამ ამოცანის კომპლექსურობა და კონტურები, იმიტომ რომ მედიკამენტი, რომელიც გამოვიდა მაშინ პირველი თაობის სოვალდი პირდაპირი მოქმედების, ეს იყო 2013 წლის დეკემბერი. ჩვენ კი გქონდა ინფორმაცია, რომ რაღაც გამოდის, რომელსაც ასტრონომიული ფასი აქვს, მაგრამ მას კი არა. ერთი კურსი $84,000. 84,000 დოლარი. აი გავიმეუროთ თუად კიდევ ერთხელ, $84,000 2013 წელს. ეფექტიანობის კოეფიციენტი 80%, ხო განკურნებული? 80%-ზე მეტი, 95. არა. სოვალდის ქონდა 82. 80. საშუალოდ. საშუალოდ. სხვადასხვა გენოტიპებში. რო პირველი გენოტიპის დროს იყო 79% მხოლოდ. დიახ. და არიან ადამიანები, რომლებსაც 2, 3 და ძალიან ერთეულები, მაგრამ 4 დოზაც კი დაჭირდა. 4 კურსი. 2014 წლის დასაწყისში გლობალურ ჯანდაცვას გაუჩნდა ახალი შესაძლებლობა. უფრო ხშირად გამოწვევებიან ხოლმე ჯანდაცვაში, მაგრამ აი ამ მედიკამენტმა გააჩინა შესაძლებლობა, რომ მომხდარიყო გლობალურად ამ დაავადების ელიმინაციაზე ზრუნვა. საქართველომ 2014 წლის დასაწყისშივე მიექცია ყურადღება და ეს იყო თებერვალში ვაშინგტონში ორი ფაქტორით. ერთი ის, რომ საქართველოში უკვე არსებობდნენ ექიმების და მეცნიერების შესანიშნავი გუნდი, რომელსაც ჰქონდა ძალიან მაღალი მიღწევები შეცის მართვაში, და მეორე ის, რომ ქვეყანამ არამარტო გამოაცხადა პრიორიტეტად ჯანდაცვა, არამედ კონკრეტული ნაბიჯები გადადგა. მუშაობდა უკვე. აი ეს ორი საყრდენი ჰქონდა ჩვენ ბაზისური დასაწყისში, რამაც შემდგომი განვითარების საშუალება მოგცა. ბატონ დავით, და თქვენ ბრძანეთ, რომ სკეპტიკურად იყავით განწყობილები, აი როდესაც პენიტენციურ ლოკალიზაციაზე იყო საუბარი, პენიტენციურ სისტემაში. აი სკეპტიციზმის მიზეზი რა იყო?
ურთულესი ვითარება? ინტენსიურ სისტემაში სკეპტიციზმი ნაკლებად ქონდა, სკეპტიციზმი უფრო მეტად იყო, რომ რამდენად მოხერხდებოდა მთლიანად მთელი ქვეყნის გენერალიზაცია უკვე საქმე. გაკეთება საჯანმრთელობის სისტემაში რაოდენობა პაციენტების მთლიან პოპულაციასთან შედარებით უფრო ნაკლები იყო და მაშინ მაქსიმალური მხარდაჭერა ქონდათ ჩემ მეგობრებს, როგორც მთავრობისგან, ასევე ექსპერტებისგან და ასევე ჩართულობა იყო მაქსიმალური, ასე რომ ამ მხრივ მე ოპტიმისტი ვიყავ, მაგრამ მთლიანად ქვეყნის მასშტაბით როგორ უნდა გავგეკეთებ? ვინაიდან უპრეცედენტო იყო და პრაქტიკულად პილოტური პროექტი განხორციელდა საქართველოში. დიახ. დიდი მადლობა ბატონ დავით. ბატონ ამირან. აი ნახეთ, ესე იგი, ეს ჩვენ საქართველოში 15, არ ვიცი ვინ როგორ ალბათ, მე ალბათ გამიგზელდა აღნიშნავდა ამ დღესასწაულებს, ხალხი ერთობოდა K-pop-თან და ასე შემდეგ და მოულოდნელად რაღაც, არ ვიცი რომელ რიგში ზუსტად, მე მგონი 9-ში ჩვენ დავინახეთ, რომ ოპოზიცია, ზოგიერთი ოპოზიციური ჯგუფი თავისი მედია საშუალებებით ახორციელებდნენ აღვირახსნილ აგრესიულ საინფორმაციო შეტევას და ერთ-ერთი მიზეზი იყო სკანდალი, ეგრეთ წოდებული, რომელიც უკავშირდებოდა ვადა გასულ პრეპარატებს. მე მაინტერესებს. ანუ როგორც ჩანს, ის რომ 65000 ადამიანი განიმკურნა და ეს არის 200000 ადამიანი, რომელიც ოჯახის წევრებსაც ითulis. ეს როგორც ჩანს ნაკლებად აინტერესებდა ოპოზიციას და მედია საშუალებებს. ამაგერთ კალკულაციური უნარი ჩართეს, საიდან მოვიდა ეს თანხა? 9.5 მილიარდი არის კოლოსალური თანხა. 9.5 მილიარდი, 9.2 ტრილიონი იყო თუ რა, და 9.2 მილიარდი. სანამ პასუხს მოვისმენთ, უკაცრავად ბატონო ამირან, სწორედ ამ მისტერიის ფონზე, რასაც ოპოზიცია ამ პროგრამის წინააღმდეგ ახორციელებდა, დისკრედიტაციის კამპანიას უგულისხმობ, ამერიკულმა კომპანია, ფარმაცევტულმა კომპანია გილიადმა გაავრცელა განცხადება და შეგვიძლია ეს განცხადება მოვისმენთ, შემდეგ გავავრცელოთ. გავეცდოთ ამ უნდა. ჩვენ ვიცით, რომ გილიადის მიერ საქართველოსთვის გადაცემული წამლების მცირე დოზას, რომელიც ჩვენი მხრიდან ქვეყნისთვის დონაციის გზით გადაცემული მედიკამენტების 5% შეადგენს, ვადა ამოეწურა. ეს არ არის უჩვეულო, რადგან საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროგრამები, როგორც წესი, უფრო მეტი მედიკამენტით მარაგდება, ვიდრე საჭიროებს. საქართველოს შემთხვევაში აღსანიშნავია, რომ ზოგიერთი პრეპარატის ვადის ამოწურვის მიზეზი ახალ, უფრო ტოლერანტულ რეჟიმზე გადასვლა გახდა. ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ აღნიშნული მედიკამენტების ვადის გასვლამ რაიმე გავლენა იქონია C-ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის მიზნების განხორციელებაზე. Ну, საუბედურო ჩვენ ხშირად გვიწევს აი ესეთ რეჟიმში, ანუ პასუხობთ ამ უსინისო შეტევებს, ანუ აშკარა ტყვილია და ფარმაცევტულმა კომპანიამ რომ ხარი დაუჭირა ამ ინიციატივას და ამ პროექტს უარყოეს და მაინც ბატონო ამირან, საიდან მოვიდა ეს თანხა? აი რა კალკულაციის შედეგად არის 9.5 მილიარდი დაშვებულობის ცდომილება, კოეფიციენტი, ანუ რამდენი შეიძლება იყოს, რამდენი პროცენტი ამ პრეპარატებს შეიძლება იყოს ვადა გასული? ამასთან დაკავშირებით განმარტებები თუ შეიძლება? მადლობა, მოგცემთ განმარტებას ამ კონკრეტულ საკითხზე, მაგრამ მანამდე ერთს დავამატებ თქვენი ზნებართვით. რატომ მოხდა ეს პროგრამა დარტყმის ქვეშ? რას თქვენ ბრძანეთ ძირითადად ოპოზიციურად განწყობილი პოლიტიკური პარტიებისგან? ამას აქვს მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური სარჩული. იმიტომ რომ უნდა ყოფილიყო დარტყმა ყველაზე უფრო, მე ვიტყოდი, წარმატებულ პროექტზე, რაც ითქვა აქ ჩვენი მედიცინის, ქართული მედიცინის ისტორიაში განხორციელებულა. ანუ ჯერ არ ყოფილა, რომ თქვა 65000 ადამიანი ერთი პროექტით 4 წლის განმავლობაში განკურნებული. მეორე, ეს არის პირველი პრეცედენტი სოფლიო მედიცინის ისტორიაში, როდესაც ქრონიკული ინფექციური დაავადების აღმოფხვრა ხდება, ანუ ელიმინაცია ხდება მედიკამენტის საშუალებით. დღეს მხოლოდ ერთი დაავადება სოფლიო მედიცინის განვითარების ისტორიაში აღმოფხვრილი. ეს გახლავთ ყვავილი. აი წელს სრულდება 40 წელი ყვავილის აღმოფხვრიდან, რაც ყვავილი უკვე აღარ აწუხებს მსოფლიოს. დანარჩენი აცრების მეშვეობით პრევენცია. ძირითადად ვაქცინების მეშვეობით. რიგში დგას ახლა პოლიომიელიტი, რომელიც სამ ქვეყანაში ადარჩენილი და ალბათ სამ წელიწადში აღმოიფხვრება. და აი აქ მინდა კიდე ერთი პასუხი გავცე ოპონენტებს, რომ პოლიომიელიტის აღმოფხვრის ეგრეთ წოდებულმა სამიზნემ, ანუ დედლაინმა უკვე 3-4ჯერ გადაიწია, სადაც მთელი მსოფლიო მუშაობს. გამიგეთ? და დღეს ისინი გვდებენ ბრალს, რომ რატო 20-20 არ თავდება ამ ხელა პროექტი, ერთ-ერთი თქვა საყვედურის ის. ახლა რაც შეეხება წამლის, რაც თქვენ კითხვა დასვით.
ჯერთი ეს არ არის დღევანდელი ფასებით 560 მილიონი. აქ ბატონო დავითმა ბძანა, რომ პირველ ეტაპზე დიახ, ეს ღირდა 84000 ამერიკული ფასებით და ამერიკული საბაზრო ფასებით. და 2015 წელს ალბათ. 2014-15 წლებში ეს. დღეს ეს უკვე განვითარებად ქვეყნებში, იგივე განვითარებულ სამყაროში სხვა ფასებია, ამაზე არ დავიწყებ მე ახლა მის კალკულაციებს. ეს არის იყო 2000 ადამიანის სამკურნალო დოზა, რომელსაც გაუვიდა ვადა. იმ კურნალა 65000 ადამიანმა დღეისთვის. ეს გახლავთ 3% ნამკურნალები ადამიანის. ნებისმიერი დიდი პროექტის ფარგლებში, რომელიც ხორციელდება ხოლმე, გლობალური პროექტების ფარგლებში, 2-დან 5%-ამდე დასაშვი. თქვენ ერთ-ერთზე ვერასოდეს ვერ იანგარიშებთ, რა შეიძლება დაგჭირდეს. რა თქმა უნდა. ამაზე ჩვენ გვაქვს ამ პროექტის საერთაშორისო მრჩეველთა საბჭო, ამაზე ნოემბერში ბოლო საბჭოზე, მე-6 საბჭოზე იყო დიდი განხილვა, რომელმაც შეაფასეს, რომ სწორედ მიდიხართ. ანუ საქართველო არის დღეს ძალიან სწორგზაზე და ყველაზე მოწინავეა 100000 მოსახლეზე გადათვლით, გამოკვლეულთა რაოდენობით, ბატონ მარჩილმა ბძანა, უკვე ჩვენ გამოკვლეული ყავს ქვეყანაში ეგეთი არ განხორციელებულა, ჯერ 1 მილიონ დღეისთვის 800000 მოზრდილი ადამიანი, 2.8 მილიონი მოზრდილი ადამიანიდან. წელს, უკაცრავად, გასულ წელს 1.1 მილიონი ტესტი ჩატარდა და 540000 უნიკალური ადამიანი იქნა გამო. ანუ ჩვენ დაახლოებით 2 წელი გვჭირდება კიდე, რომ სრულიად საქართველოს მოსახლეობა მოვიცვათ. მეორე მიზეზი, რატომ გაუვიდა ვადა? ითქვა აქ, რომ დღეს 16000 ადამიანია, ვინც დიაგნოსტირებულია და სამწუხაროდ არ ერთვება მკურნალობაში. მიზეზი რა არის? სხვადასხვა მიზეზებია ამის. 27000 ადამიანია, რომელიც გამოკვლეულია ანტისხეულდადებითია და არ წავიდა შემდგომ კონფირმაციულ კვლევებზე, გაღრმავებულ კვლევებზე, რომელიც სრულიად უფასოა დღეს და სახელმწიფოს ხარჯზეა. სარგებლობ თქვენი ეთერით და აი ამ ადამიანებს კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ მიბრძანდნენ, გამოიკვლიონ, დაამთავრონ გამოკვლევა, ჩაერთონ მკურნალობაში და განიკურნონ. იმიტომ რომ განკურნების ეფექტის ციფრი, განკურნების ციფრები მოყვანილია, ხო? 98.7% არის ეგრეთ წოდებული, რასაც ჩვენ ენაზე ვეძახით, SV არის მაჩვენებელი, ანუ ვირუსი როცა ნულდება სისხლში. და ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ეფექტი და მიღწევა, ამას უკეთესად ბატონი თენგიზი იტყვის, თქვათ, სხვადასხვა გენოტიპების დროს. მეორე კიდე მესამე მიზეზი, რატომ მოხდა ეს? იმიტომ რომ ჩვენ 2015 წლიდან 3 თაობის წამალი მივიღეთ გილიადისგან. პირველი თაობა სოფოს ბუვირი, რომელიც არის უზარმაზარი გარღვევა მედიცინის ისტორიაში 2013-ის ბოლოს და ამტკიცა ამერიკის წამლის ადმინისტრაციამ ის. მე დარწმუნებული ვარ, რომ სოფოს ბუვირის აღმოჩენა და რაღაცა დროს უზარმაზარი საერთაშორისო, იმიტომ პრემიით აღინიშნება. სოფოს ბუვირს ჭირდებოდა მაშინ ინტერფერონი, ჭირდებოდა კიდე სხვა მედიკამენტი დამხმარეთ, რომ ისი თქვათ განკურნების ეფექტი 95%-ამდე ასულიყო სხვადასხვა გენოტიპების დროს. შემდეგ ჩვენ მივიღეთ 2016-ში მეორე წამალი, სოფოს ბუვირი პლუს ლედიპასვირი, ანუ ჰარმონი ბრენდის სახელით, რომლის განკურნების ეფექტი კიდე მაღალი იყო. შემდეგ მივიღეთ კიდე მესამე გენერაციის წამალი, ეგრეთ წოდებული სოფოს ბუვირი პლუს ველპატასვირი, ანუ რომლის ბრენდული სახელი არის ეპკლუზა. და სულ უფრო და უფრო ადვილდებოდა. ამიტომ ამ გადასვლების დროს, რა თქმა უნდა, გარკვეული რაოდენობა წამლებისა რჩებოდა აუთვისებელი და ვადა შეიძლებოდა გასულიყოდა. და კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ეს 3% და თქვენ გილიადის განცხადება ნახეთ ახლა და ასევე ვთქვათ, შემაჯამებელი სხდომის დროს ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრმა ნოემბერში იგივე განცხადება გააკეთა, რომ ეს პროგრამის შემაფერხებელი არ ყოფილა. ვადა გასული წამალი არც ერთ ავადმყოფს არ მიუღია და რაც ყველაზე მთავარია, არც ერთი მომლოდინე ავადმყოფი არ ყოფილა. ანუ ავადმყოფი, რომელიც წამალს ელოდა და ვერ მიიღო, ეგეთი არ ყოფილა ამ 5 წლის განმავლობაში, გამიგეთ? ამიტომ დამაზიანებელი ეფექტი აქ არისო. კიდე ერთხელ ხას უსვამთ და ვამთავრებ. ამას ქონდა მხოლოდ პოლიტიკური სარჩული და ძალიან ვთხოვ ყველა იმ პოლიტიკოსს, ვინც გამოდიოდა, რომ ეს არის ზეპარტიული საკითხი, ეს ერთიანი უნდა იყოს
პოზიციისთვის, ოპოზიციისთვის, იმიტომ რომ საქმე ეხება ყველაზე სათუთს, ქვეყნის მოსახლეობის ჯანმრთელობას. და ამაზე პოლიტიკური თამაშები გახლავთ აღარ მინდა. უღმესი მადლობა, მშვენიერი დასკვნა გააკეთეთ მე ამ კითხვით გადავბატონებთან, ვინაიდან აშკარად სასაუბრო გვაქვს პოლიტიკურ მდგენელზე, საერთოდ პოლიტიკურ კულტურაზე, საერთოდ დამოკიდებულებაზე ერთმანეთზე და საერთოდ ეროვნული პრობლემების მიმართ. მაგრამ მანამდე ბატონ თენგიზ, აი ნახეთ, ესე იგი ჩვენ მოვისმინეთ, რომ დღესდღეობით გამოვლენილია 100,000-მდე პაციენტი, რომელიც დაავადებული არის ჰეპატიტით, ხო? ეს არის 1,700,000-იანი აი სკრინინგის პირობებში. გამოსაკვლევი არის კიდე დაახლოებით 1,000,000-მდე ადამიანი. ნუ პროპორციებით შეგვიძლია ვიმჟეულოთ, დაახლოებით 280-270,000 ადამიანი შეიძლება ამ რაოდენობაში შეიძლება დასჭირდეს კურნალობა. აქედან გამომდინარე, შეგვიძლია თუ არა იმის თქმა, რომ ჩვენ ქონდა ეპიდემიასთან საქმე. და კიდევ ერთი ბატონო თენგიზ, თქვენთან მაქვს როგორც ეპიდემიოლოგთან კითხვა, რომ სახელმწიფოს რომ არ განეხორციელებინა ელიმინაცია ეს პროექტი, რა საშიშროების წინაშე დადგებოდა ქვეყანა. მივიღებით თუ არა პანდემიას მაგალითად. რამდენ კორექტულად ხომ ტერმინს თქვენ შეასწორებთ? დიახ, პანდემია ეწოდება, როდესაც ინფექცია გავრცელებულია მთელ სოფლიოში ან მთელ კონტინენტზე, მაინც ასე რომ აკლაპარაკი იყო ეპიდემიაზე საქართველოში. ეპიდემიაზე საქართველოში ძალიან სერიოზული კითხვა იყო ის, თუ რა მოხდებოდა, რომ ეს 60,000 ადამიანი არ განკურნებულიყო. ჩათვალეთ, რომ 65,000, იმიტომ რომ 65,000 კურნალობს და მათგან 99% განიკურნება, ამიტომ ფაქტურად 65,000. გეტყვით, რა მოხდებოდა და ეს ყველა მინდა რომ იცოდეს. მთელი მსოფლიოს ოფიციალური სტატისტიკით, ყველაზე მინიმალური შეფასებებით, ყოველ მესამე ცეჰეპატიტით ავადმყოფს აუცილებლად უჩნდება ღვიძლის ციროზი და ან კიბო. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ 60,000 კაცი რომ არ განკურნებულიყო, სულ ცოტა, ვიმეორებს, სულ ცოტა 20,000 კაცს განუვითარდებოდა ციროზი და კიბო და ან მოკვდებოდნენ, ან დასჭირდებოდათ ტრანსპლანტაცია. და ტრანსპლანტაციას არ არის გარანტია განკურნების. ეხლა წარმოვიდგინოთ, რას ქვია 20,000 კაცისთვის ტრანსპლანტაციის გაკეთება. გეტყვით მაგალითს. ჩვენ ბევრს ვლაპარაკობთ ბოლოს მაღალი ტექნოლოგიების განვითარებაზე საქართველოში, მათ შორის ტრანსპლანტოლოგიის განვითარებაზე. და რა გვაქვს ჯერ? ძალიან დიდი საქმეა, უეჭველად ვითარდება საქართველოს ტოლი ქვეყნისთვის დიდი წარმატებაა, მაგრამ სულ საქართველოში დღეისთვის შესრულებულია 60-მდე ტრანსპლანტაცია. იმიტომ დონორის პრობლემაც არის, ხო? დონორის პრობლემაც არის, ტექნიკური რესურსის ყველაფერი, კომპლექსური პროგრამაა ეს იგი. პრობლემაა და მე მართვა ტრანსპლანტაციური პაციენტების და ასე შემდეგ. 100-ა თუ ისე დავანებოთ თავი დეტალებს, ხოლოდ 60-მდე ტრანსპლანტაცია გაკეთებული. უცხოეთში ვინც იყო შეძლებული მოქალაქე, ვისაც ჰქონდა ცეგებატიტი, წავიდნენ უცხოეთში, თურქეთში და სხვა ქვეყნებში, მაგრამ იქაც გაკეთებული ტრანსპლანტაციების რაოდენობა არ აღემატება 150-ს. ანუ სულ საქართველოში და უცხოეთში მთლიანად გაიკეთა ტრანსპლანტაცია დაახლოებით 200-მა საქართველოს მოქალაქე. ეხლა ელემენტარულად შევადაროთ, რა ჯობია ქვეყნისთვის, ერისთვის? ჯობია, კიდე ეს ძალიან რბილი სიტყვაა, 20,000 ადამიანი, რომელიც ამ პროგრამამ გადაარჩინა ტრანსპლანტაციის გაკეთების საჭიროებას და სიკვდილს, იმიტომ რომ კიდე გეუბნებით, ტრანსპლანტაცია ყოველთვის არ არის წარმატებული. თუ სულ 200 ადამიანი, რომელიც ტრანსპლანტაციამ გადაარჩინა სიკვდილს. რამხელა განსხვავება? ეს რიტორიკული კითხვა არ არის და რამხელა განსხვავება? არის სამართლოს ოპოზიცია. 20,000 პაციენტი სულ ცოტა გადაარჩინა პროგრამამ ტრანსპლანტაციის საჭიროებას. ჯერ თუ გავითვალისწინებთ, რომ თითო ტრანსპლანტაცია დაახლოებით $80,000 ჯდება,
წარმოიდგინეთ აქ ეკონომიკური ეფექტი იყო, ლაპარაკი, რამ ხელა ეკონომიკური ეფექტი? მისა, მაგრამ ეკონომიკური ეფექტი არაფერია 20000 ადამიანის. ბატონ თენგიზ და ამ აქედან გამომდინარე, აი ამ პროექტის ისტორიულ მისიას რაში ხედავთ? პროექტს აქვს ორი ისტორიული მისია. ერთი ქართველი ხალხისთვის, რომ უკვე 65000 ადამიანის სიცოცხლე იქნა გადარჩენილი და პროგრამის ბოლოს ეს რიცხვი გახდება დაახლოებით 130000. ეს ერთი ისტორიული მისია ქვეყნის მასშტაბის, რომ 130000 ადამიანის სიცოცხლე გადარჩა, რაც როგორც აქ ითქვა, არცერთ პროგრამას მანამდე, არცერთ ერთ რომელიმე ცალკეაღებულ პროგრამას მიახლოებულიც კი რაიმე ინფექციური დაავადების სული აღმოფხვრა. ინფექციური ნებისმიერ პროგრამას, აიღეთ გინდათ კარდიოლოგიური პრობლემები, გინდათ ონკოლოგიური, ნებისმიერ პროგრამას 130000 ადამიანის სიცოცხლე გადაერჩინოს, ასეთი არ ყოფილა და ვერც იქნება ახლო მომავალში. და მეორე ისტორიული, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა მისია სოფლიოსთვის. სოფლიოსთვის ეს ბატონმა ამირანმა ბრძანა იქნება სამაგალითო მოდელი. უდიდეს, არა, სამაგალითო მოდელი რისთვის? რომ პირველად სოფლიო ისტორიაში მოხდება ქრონიკული ინფექციური დაავადების ელიმინაცია. გავა წლები, ათეული წლები და ამას თაობებს გადასცემენ და სტუდენტებს ასწავლიან, რომ ამა საქართველოსთან დაიწყო. იქ 2015 წელს დაიწყო და ნუ კარგი, ყველაზე დიდი 2025 წელს დამთავრდა პირველად სოფლიოში. მადლობთ ბატონო თენგიზ. ქრონიკული ინფექციური დაავადების ელიმინაცია. კი ბატონო. ბატონო არჩილ. აი ნახეთ. ოცნებას აქ ბევრი წარმატებული პროექტი. ეს არის იგივე საყოველთაო ჯანდაცვა, ხო? უპრეცედენტოა ეს საქართველოსთვის ყოველ შემთხვევაში. არის ინფრასტრუქტურული პროექტები, მსხვილი პროექტების განხორციელება. ვიცით რომ რამდენიმე ასეული კულტურული ობიექტის რეკონსტრუირება მოხდა, გარემონტება, ნაშენება, ხო? მათ შორის განათლების სისტემაში. ვიცით რომ უნიკალური პროგრამა იყო ასევე სოფლის მეურნეობის მხარდაჭერის პროგრამა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა არის განსაკუთრებული, არის უნიკალური. ვინაიდან გადარჩა დღეობით 65000 ადამიანი. ამ პროგრამის მნიშვნელობაზე, ნუ მე მგონი ზედმეტია საუბარი. აი, სწორედ ბატონი ამირანი ეხებოდა ამ კითხვას და თქვენ შეეხეთ, ხო? აი ნახეთ. ოპოზიცია ამოიჩია ყველაზე მნიშვნელოვანი, უნიკალური, ნუ ამ პროექტს ხო ბევრი წახნაგია, არის პრეცედენტული სოფლიოსთვის, აქედან გავრცელდება ეს პრაქტიკა, მოხდება აღმოფხვრა პირველი ინფექციური დაავადების, ეს ყველაფერი გაკეთდა საქართველოში, რომელიც არც თუ ისე მდიდარი ქვეყანა. გაკეთდა მათ შორის იმიტომაც არის ბაზის შესაბამისი, არის სამედიცინო შესაბამისი კომპეტენტური რესურსი, არის ინფრასტრუქტურა. მოკლედ ამ პროექტის უნიკალურობაზე შეიძლება საუბარი დიდი ხნის განმავლობაში. ოპოზიციამ ამოიღო მიზანში და დაიწყო მიზანმიმართული დარტყმა ამ პროექტზე. აი, რატომ აკეთებს ამას? შეგიძლიათ აი როგორც პოლიტიკოსმა ამიხსნათ, რა ლოგიკა აქვს ამას? რა თქმა უნდა, ამას აქვს მოკლე და გრძელი პასუხები. მოკლე პასუხი არის ის, რომ ოპოზიციის ამ ნაწილს არც ცეჰეპატიტი აწუხებს, არც სახელმწიფო და ადამიანები აწუხებს, მათ აწუხებთ ერთადერთი. ეს არის ალერგია. ალერგია ქვეყნის ისეთი განვითარების მიმართ, რომელიც ხდება მათ გარეშე და რომელიც მათ ვერ შეძლეს და არ გააკეთეს. იქნებ შევიმუშავოთ პროექტის შესაბამისი, რომელიც ამ ალერგიას უკურნავლებს. ეხლა ამ ალერგიას ერთადერთი მკურნალობს რა? საუბარი საზოგადოებასთან და ინფორმაციის მიწოდება ჩვენი მოქალაქეების მიმართ, თუ რეალურად რა ხდება. ოღონდ ჩვენ აქ თავისამართლებელი არაფერი არ გვაქვს პირდაპირ გეუბნებით. შეიძლება 1-2 ასეთი ალერგიული ოპონენტი გამოვიდა, გადმოაგდო ანკესი დისკრედიტაციასა და პროგრამის და მეორე ამას რა თქმა უნდა არანაირი თავისმართლება არ ჭირდება. ამას ჭირდება მშრალი ფაქტების დადება. მშრალი ფაქტები რას ამბობს? მარტივად რომ მთელი ისტორია შევაჯამო. მშრალი ფაქტები ამბობს შემდეგს, რომ ეს კონკრეტული ადამიანი, ვინც აკრიტიკებდა ამ პროგრამას და ამბობდა, რომ კრახი განიცადა პროგრამამო, ეს კონკრეტული ადამიანი ხელმძღვანელობდა ჯანდაცვის სამინისტროს,
მისი კოლეგები ხელმძღვანელობდნენ საჯელახსულების სამინისტროს, სიკვდილიანობის მაჩვენებელი აბსოლუტურ რიცხვებში იყო წელიწადში 154, ანუ ყოველ მეორე დღეს საჯელახსულების მინისტრი 16 და 154 ყოველ მესამე დღეს საჯელახსულების მინისტრი როცა იღვიძებდა და ციხის დირექტორი როცა იღვიძებდა და საჯელახსულების დეპარტამენტის ხელმძღვანელი როცა იღვიძებდა, მას მაგიდაზე ხვდებოდა ფურცელი, სადაც ეწერა, რომ გარდაიცვალა პაციენტი. და თქვენ გახსოვთ ალბათ იმ ერთეულ შემთხვევებში, რაც ჩვენ დროს ხდებოდა გარდაცვალება, ეს ხალხი და მათთან დაკავშირებული მედია რა ამბებს აწყობდნენ. რა თქმა უნდა, ყველა გარდაცვალება არის დიდი ტრაგედია. თუმცა ამათ მორალური უფლება არ ქონდათ და არც დღეს არ აქვთ, რომ ილაპარაკონ ამ საკითხებზე. ეხლა ნახეთ. ანუ 10%-ამდე კიდევ ერთხელ ვთქვათ რა, კიდევ ერთხელ გავიმეოროთ. ნაციონალური მოძრაობის დროს პენიტენციურ სისტემაში წელიწადში საშუალოდ 154 ადამიანი კვდებოდა. დღეს 20-ის პირობებში ოდნავ ნაკლები. 20 ნაკლები. დღეს არის 16 აბსოლუტურ მაჩვენებლებს გეუბნები. 16, რაც არის ყოველ 10000 პატიმარზე, ევროპულ მაჩვენებლებშიც კი ერთ-ერთი საუკეთესო. ერთ-ერთი ყველაზე დაბალი. მაგრამ ვიცი რა არის, მე მგონი მეორე ჩვენს განყოფილებაში საუბარი ეხება ინდიას კოლეგებს. აი, მოდი, ძალიან ანატომია უნდა ვაჩვენოთ. მე მინდა გითხრათ, რომ მე ვწუნდები იმაში, რომ უბრალოდ მათემატიკას არ ფლობენ, ან არ ენდობიან. პირიქით, მათემატიკაში როცა ჩაიხედეს, მიხვდნენ, რომ ზუსტად ამ საკითხს უნდა დაარტყან. ნახეთ, მარტივია. ანუ ამის ანატომია თუ ჩვენ საზოგადოებას არ ვაჩვენეთ, საერთოდ ეს ამბავი რატო გახდა ამბავი? მაშინ ჩათვალეთ, რომ ჩვენ ამას ვერ უპასუხეთ სათანადოდ. ანუ ეს ხალხი, ვინც კონკრეტულად დანაშაულებრივ პოლიტიკაზე ზოგს პოლიტიკური და ზოგს სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა აქვს. და ეხა არ დამიწყოთ, მაშინ რატო არ მიეცით ეს ხალხი პასუხისგებაში. 82-ზე მეტი. ვაპირებდი, მაგრამ არ მომეცი. ხო, მე დაგასწრებ, პირდაპირ გეუბნებით. 82-ზე მეტი მაღალჩინოსანი წინახელისუფლების ამ ქვეყნის სამწუხაროდ, თუმცა მართლმსაჯულების შესაბამისად დღეს იხდის სასჯელს პენიტენციურ სისტემაში. მეტი შეიძლებოდა, რომ გაესამართლებინა სასამართლოს თუ ნაკლები, ეხა ამაზე ნუვიდავეთ. ფაქტია, რომ მათ შორის არიან ისინიც, ვინც ამ ყველაფერზე პასუხისგებელი იყო სისხლის სამართლებრივი თვალსაზრისით. ეხა ნახეთ, ეს ხალხი შემთხვევითი ხო არა, რომ იგივე ხალხი გამოდის და ცდილობს ამის დისკრედიტაციას. მარტივია. მათი მთავარი ამოცანა არის რეალობის გადაკეთება. რეალობის გადაკეთებით არის ეს ხალხი ამ წლებში დაკავებული. მათ იციან რა იყო მისი მართლობის დროს, იციან დღეს რა არის, იციან რომ როდესაც ჩამოვიდა სტრასბურგიდან გადაწყვეტილებები პოღოსიანზე, ღავთაძეზე და ამ მოქალაქეებზე, ვიზეც მე გესაუბრეთ, ეს არის კიდე ორი მოქალაქე, ჯელაძე და მინდაძე, რა ქნეს? ჩვენ რა გავაკეთეთ? ჩვენ დავიწყეთ პროგრამა, რომ საქართველოს არ წაეგო ახალი საქმეები, არ მომკვდარიყო მეტი ადამიანი და არ წაგოეგო ქვეყნის იმიჯი და დისკრედიტაცია არ მომხდარიყო. მათ რა გააკეთეს? გადაკეთეს დიაგნოსტიკა, რომ სხვა ჯელაძეს, სხვა პოღოსიანს, სხვა მინდაძეს არ ეჩივლა სახელმწიფოსთვის და საერთოდ არ ცოდნოდა თავისი დიაგნოზი. სწორედ ამიტომ იყო, ხა ბატონის ოზარი ამბობდა, გაკვირვებულები ვიყავით, როდესაც სკრინინგის მერე პატიმრების თითქმის ნახევარს აღმოაჩნდა ეს ინფექცია. ხა თქვენ ხო წარმოგიდგენიათ, რა დონით ეს იყო ჩაკედილი ეპიდემია, რა ესე ვთქვათ, ეპიდემიოლოგიურ თვალსაზრისით ციხეში იყო ჩაკედილი ეპიდემია. ანუ შიგნით იყო ძალიან მაღალი დონით გავრცელება. ამის მერე ეს ადამიანები გამოდიან, აგერ პირდაპირ გეტყვით, ჩემ ანალიზს მე გეტყვით. სამი ვექტორი აქვთ, ანუ აი მათი ტექნოლოგია როგორ უნდა დაარტყან ამ წარმატებას. პირველი, ისინი ამბობენ, რომ ეს პროგრამა არაფერია, 65000 კაცის განკურნება, რომ 65000 мама, დედა, ძმა და დარჩა ოჯახში და აგზელებს ამ ქვეყანაში ცხოვრებას, ეგ არაფერია, აგერ 2000 დოზა დაგჭათ თურმე თქვენ წლიდან წლამდე, რაც ვეთანხმები ბატონ ამირანს, ბატონ თენგის, არის საერთო რაოდენობის 3%. მაჩვენეთ თქვენ სოფლიოში რომელიმე წარმატებული პროექტი, არა მხოლოდ ჯანდაცვის, გინდათ ინფრასტრუქტურა აიღეთ, გნემოთ ტექნოლოგია აიღეთ, რომელსაც არა აქვს 1-დან 5%-ამდე ზდომილება. ან ბიუჯეტი მაჩვენეთ რომელიმე დასავლური განვითარებული ქვეყნის, რომელსაც არა აქვს განსხვავება ამ ფარგლებში, ხო? არჩილ, მაბადე. და კიდე
მთავარი რა ამ წამლების ნაწილი მართლა იმითო დარჩა გამოუყენებელი რომ ამასობაში ახალი წამალი რომ მოდიოდა ის ძველი რჩებოდა უბრალოდ დასაწყობობ ახლი გრძელდებოდა მკურნალობა რა კიდე ერთხელ რატომ აი ნახეთ თუკი ბატონო გთხოვთ რა აი ეს ტექნოლოგია ყურეთ ოღონდ რჩება რეალობის გადაკეთება როგორ ხდება პირველი ეს არაფერია გამოდიან სხვადასხვა ეთერებში და იმეორებენ მანტრასავით რომ 60-ის და 5000 არაფერია, მოდით ვილაპარაკოთ 2000 ფლაკონზე ან ტაბლეტებზე ადამიანებს არ ვილაპარაკოთ. პირველი, მეორე ვერ სულდება მიზანი და პროგრამამ კრახი განიცადა და ეს მაშინ, როდესაც 2019 წელს საქართველოს პირველმა და ჯერჯერობით ერთადერთმა მსოფლიოში მიიღო ვირუსული ჰეპატიტების ელიმინაციის სანიმუშო ქვეყნის წოდება. გლობალური ჯანდაცვის დონის აღიარებაა ეს, სადაც საქართველოს დასახელდა როგორც Center of Excellence. ესეთი სტატუსი ჯერ სხვა ქვეყანას არ მიუღია. ეს ხდება 2019 წელს, მაშინ როდესაც ეს ბატონები და ქალბატონები ეთერებში შეხედან და ზუსტად საპირისპიროს ლაპარაკობენ და მესამე მესიჯი რაც თავიდან დაიწყეს, ცოტა დაბალხმაზე და არ გამოუვიდათ, ეს იყო რომ ჩვენც ვაპირებდით. ხო, ჩვენც ვაპირებდით, მაგრამ უყურეთ 9 წელიწადში ვერ მოახერხეს. არა თავრობის გადაწყვეტილება, არა რამე საკანონმდებლო ინიციატივა, არა რაიმე ტიპის ნორმატიული დოკუმენტი. თუნდაც პროგრამის სახით დაბიუჯეტებული არასებობს მათი მოღვაწეობის პერიოდიდან. დავანებოთ მაგას თავი. ერთი SMS-ი გვაჩვენონ უბრალოდ, აი მესიჯი რომ გაგზავნილი აქვს ამ ერთმანეთთან რომ მოდი საეპატიზე უმკურნალოთ. რაც მოქალაქეს პატიმრებს ან ადამიანებს. რაც არსებობს ის არის რომ აკრძალეს უმკურნალობა რა. აი ეს არის ანატომია რეალობის გადაკეთებას როგორ ცდილობენ. კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენი ამოცანა ამაზე თავისმალება კი არის, ეს არის სასაცილო, რასაც ეს ადამიანები აკეთებენ თავისი ქვეყნის წინააღმდეგ, მას თაშკარად არ სიამოვნებთ, არ უხარიათ, რომ მათ გარეშეც თურმე შესაძლებელი ყოფილა ძალიან დიდი წარმატებების გაკეთება ამ ქვეყანაში. კი ბატონო, ბატონო არჩი გასაგებია, მაგრამ აი ბატონო სოზა თქვენთან მაქვს ეს კითხვა. აი ნახეთ, ეს ხომ ნუ თუ ხარ საგონებაზე, თუ ხარ ადეკვატური ადამიანი, ხო? აშკარა რომ ამ პროექტზე საუბარი იმ თვალსაზრისით რომ არის წარუმატებელი, არის აბსოლუტური აბსურდი, ხო? ну იმდენად აშკარაა ხო ეფექტი 65000 ადამიანი გადარჩა იმედი მაქვს რომ კიდე აი დაახლოებით ეს რაოდენობა კიდე უფრო ანუ მოიცავს მთლიანად ამ მთლიან ამ პოპულაციას ხო დაავადებულების ამის და მიუხედავთ ეს არის სამიზნეც ეხლა ნახეთ ოცნებას აქ გარდა ამისა მიმდინარეობს რამდენიმე მნიშვნელოვანი რეფორმა სხვადასხვა მიმართულებით ამ რეფორმების დადებით ეფექტი არ არის ამდენად კაფიო ამდენად ერთმნიშვნელოვნად დადებითი, ხო? ნუ ვითარდება, მიმდინარეობს, იგივე სასამართლო რეფორმა და ასე შემდეგ. ანუ აცნობიერებთ, რომ სხვა რეფორმებიც აღმოჩნდებიან, აი ამ მასიური საინფორმაციო შეტევა, აი რას აპირებთ? რა არის პრევენცია? ვინაიდან ბატონმა არჩილმა თქვა, რომ ცვლიან რეალობას, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ არის გასული უკვე რამდენი წელი, 8 წელი. 8 წელი ეს არის თაობა. ამ ახალ თაობას არ ახსოვს ის, რაც ხდებოდა პენიტენ, რასაც თქვენ ამბობთ, სამწუხაროდ ამ სატელევიზიო დღევანდელი ჩვენი ცხოვრების ერთ-ერთი მახასიათებელი არის ის, რომ ამ ტიპის ток-შოუებს ახალგაზრდობა უყურებს ნაკლებად, უყურებს ინტერნეტის მეშვეობით, ხო, იცით ეს ჩემზე უკეთესად, ხო? ამდენად ეს პრობლემა, ინფორმირებულობის პრობლემა აშკარად დგას. ამიტომაც თელამ ცილის წამებლურ აურზაურში რაც ნაცებმა წამოიწყეს ორი დადებითი არის. კიდევ ერთხელ საზოგადოებას დაანახეს თავისი მართლა ანტიადამიანური სახე, მოგცეს შანსი გაგვეხსენებია საზოგადოებისთვის, რომ არამხოლოდ არაპირებდნენ და არამხოლოდ არაკეთებდნენ, არამედ აკრძალეს, უბრალოდ დიაგნოსტიკა აკრძალეს ციხეებში და ყოველმეორე ადამიანს აღმოაჩნდა, როცა ჩვენ ჩავატარეთ ეს დიაგნოსტიკა, ეს ერთი შეახსენეს საზოგადოებას და იმათაც, ვისაც ცოტა გადაავიწყდა და იმ ახალგაზრდებსაც, აი ჩვენს დარბაზში ცროს ხედავთ და შეიძლება არც იცოდნენ რა ხდებოდა იმ პერიოდში, ეს ერთი და მეორე, ჩვენ მოგცეს შანსი და პირველ რიგში ჯანდაცვის სპეციალისტებს, ამ სფეროში დასაქმებულ ადამიანებს და ზოგადად
ქვეყნის ხელისუფლებას, პოლიტიკოსებს, საინტერესებულ ადამიანებს, რომ შევახსენოთ საზოგადოებას, რომ არის ეს უნიკალური პროგრამა და დროზე მოდით. ეს მარტო თქვენი სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის კი არ არის საჭირო, არამედ საჭიროა იმის, რომ შევაჩეროთ გავრცელება. ის 65000 დარჩენილი და განკურნებული ადამიანი მარტო გადარჩენილი კი არ არის, ეს არის შევგავრცელების შეჩერება, იმიტომ რომ თითოეული ადამიანი არის პოტენციური საფრთხეო კიდევ ვიღაცა გადაადება მისგან და აი ამის და ოჯახის წევრების მდგომარეობა, ხო, მორალური, ფსიქოლოგიური, არჩევნმა თქვა რომ კიდე ერთხელ ამბობ, ოჯახები ყიდნენ ყველაფერს და იღებდნენ ვალებს რომ ემკურნალათ თავისი ოჯახის წევრი. და მეცაც დავა დემოგრაფიულიც. და დაავადებული ადამიანი, რომელიც არის სამკურნალო და შრომის უნარო და მთელი ოჯახის სახსრები მიდის მის მკურნალობაზე, პირიქით ადამიანი ჯანსაღი და მონაწილეობს საზოგადოების ცხოვრებაში. Ну ეს ეკონომიური ეფექტზე, რომელიც მეორე ხარისხოვანია, რა თქმა უნდა, ადამიანის სასწრესთან შედარებით და მესამე, აი არჩილმა თქვა, რომ იქ ურტყამენ რა ალერგია არისო და რა ქვია ამ ალერგიას კითხვა დასვიდა. სულხან საბამ დაარქვა, მე მგონი ამ ალერგიას სახელი, ეს არის კუდამორიელის იგავი, როცა თავის გადამრჩენელ კუს მორიელი აზის ზურგზე და კბენს და რა შვებიო და ნუ სხვანაირად არ შემიძლიაო და სხვა არაფერი არ იციან ბოღმის იძულვის გადმონთხევის გარდა და ამის წამალი სულხან საბამ აღწერა, რომ კუ მორიელი უნდა გაატანო წყალს, იმიტომ რომ შენს განიკურნო და ქვეყანას განკურნო ამ დაავადებისგან და კიდე ერთხელ მოხდება ეს დარწმუნებული ვარ მიმდინარე წლის ოქტომბერში. ამ ოპტიმიストური ოზი დავამთავროთ დისკუსია. უმეზინალობა ბატონებო. საინტერესო საუბრისთვის მე ვფიქრობ ვაკარო დღეს კიდევ ერთხელ მაყურებელმა მიიღო ძალიან დეტალური და ამომწორავი ინფორმაცია, რამდენად მასშტაბური და რამდენად წარმატებული პროგრამაა ცე ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა და შევაჯამოთ ინტერაქტიული შედეგები.